Ildan Khmauri იყო დღეს თელავში სოფელ ვარდისუბნის ცენტრში სტიქიისაგან დაზარალებულები ხელისუფლებას ფულადი კომპენსაციების უსამართლოდ გაცემაში ადანაშაულებენ. Ამბობენ რომ თანხა ისეთ ოჯახებს ჩაერიცხათ, ვისაც არც საკარმი და მონაკვეთი აქვთ და არც ვენახი. Მოსახლეობის ბრალდებას უარყოფენ ადგილობრივ თვითმმართველობაში, იურისტები კი ამ მრჩევლის მოსყიდვაზე საუბრობენ. Stichiidan ერთი თვის შემდეგ დაზარალებულები თელავში ფულადი კომპენსაციების არასწორად გაცემაზე საუბრობენ. Მათი თქმით, თანხა ისეთ ოჯახებს ჩაერიცხა, რომლებსაც სასოფლო სამეურნეო ნაკვეთები არ აქვთ. Რეალურად დაზარალებულებს კი არ ეხმარებიან. Არ მაძლევენ, როგორ პირდებია, რომ იქნება. Გუშინაც ვიყავით, გუშინ წინაც ვიყავით, დავდივარ ხანიკით, ხანაკით, არ ალი. Ჩემ გვერდში მისცეს ისეთებს, რომლებსაც ჩემზე მეტად არ ეკუთვნოდათ. Არავის ვენახი არა, გატყუები. Там хейвани мак хо геубнеби ай рандомни метразе მე იმის კმაყო შენაო ვენახი არ აგაკ როგორ შეიძლება კომპენსაციების არასწორად გაცემაზე საუბრობენ სოფელ კისისხევში ამბობენ რომ თანხები შერჩევით გაიცა ყველაზე გაიცა თანასწორად ვისაც ნაკლებად ქონდა ბოსტანი და ასერთ არ ქონდა იმაზეც და ვისაც თქვათ 5000 ლარის გაუფუჭდა. Ყველაზე გაიცა ერთნაირად კომპენსაცია 1500 ლარი. მოსახლეობის ბრალდებებს უარყოფენ თელავის გამგეობაში. გამგებლის მოადგილე ვაჟა ზუროშვილი განმარტავს, რომ მსგავსი ფაქტების დადასტურების შემთხვევაში საქმე რეაგირების გარეშე არ დარჩება. Თუ ვინმე არასწორად არის შეყვანილი, არ არის შეყვანილი სიაზე, ის იმაზე მიმჯელებს და მიეცემა კიდევ დამატებით კომპენსაცია. Realuri zaralis care se compensație biscațe masiscli samartris danășaula da amopcevli spirda primoscă doar mișnevs, juristic ca tema zacare ișuli. Radhme unda samartile brivate sari spirda primoscă doar amopcevli, ne-am dilat eu aseti concretul pacte birom adamene bi arcorob nesopelși, da ia kalakina ciamovne nimis camro, ai od carcauli taha, e sari sisli samartlis danășauli. Telovșiatul bistazarele bulioja hiamdrum de fulati compensații smolodișia.